პავლე მოციქულისა წიგნი ფილიპელთა მიმართ, თავი მესამე. ამ იერიდან ძმანო გიხაროდენ უფლისა მიერ. იგივე მიწერათ თქვენდა ჩემდა არა სიცონილ არს და თქვენდა კრძალულება არს. ეკრძალებოდეთ ძაღლთა მათგან, ეკრძალებოდეთ ბოროტთა მათგან მუშაკთა, ხედევდით განკვეთილებასა მას, რამე თუ ჩვენ ვართ წინადაწვეთილებაი იგი, რომელნი სულითა ღმრთისა ვმსახურებთ და ვიქადით ქრისტე იესუის მიერ და არა ხორცთა ვესავთ. და დაღა თუ მაქუს მე ხორცთა განცა სასვეებაი, უკე თუ ვინმე ჰგონებდეს სხვა და სასვეებად ხორცითა, მე უფრო ისღა. წინადაწვეთილებაი მოვიღე 8 დღისა მან, ნათესავით ისრაელისა, ტომისაგან ბენიამინისა, ებრაელი ებრაელთაგან, სჯულითა ფარისეველი. შურით ვზდევნიდ ეკლესიათა და სიმართლითა სჯულისაითა ვიყავ მე უბრალო. არამედ რომელი კი იყო ჩემ და შესაძინელ, ესე შემირაცხიეს ქრისტესთვის ზღვევად. არამედ და შეცავრაცხო ყოველივე ზღვევად გარდამეტებულისა მისთვის მეცნიერებისა ქრისტე იესუის უფლისა ჩვენისათა. რომლისათვის ყოვლისაგან ვიზღვიე და შემირაცხიეს იგი ნაგევად, რაითა ქრისტე შევიძინო. და ვიპოვო მაშინა, რაითა არა მაქუნდეს ჩემი სიმართლე სჯულისაგან, არამედ სარწმუნოებითა ქრისტესითა, ღმრთისა მიერი იგი სიმართლე სარწმუნოებით. ცნობად მისსა და ძალსა მას აღდგომისა მისისასა და ზიარებასა მას ვნებათა მისთა თანახატქმნად სიკვდილსა მას მისსა. რაითა მიივითარ რაი ვწუდე აღდგომასა მასცა მკვდართასა, არა თუ ვითარმედ აწვე მომიღებიეს, ანუ თუ აწვე სრულქმნილ ვარ, ხოლო ვზდევთ ეგრეთ, რაითა ვეწიო, რომლითაცა წევნულ ვიქმენ ქრისტე იესუის მიერ. ძმანო, მე არღარა შემირაცხიეს თავი ჩემი წარწევნულად, ხოლო ერთი ესე უკვანასა მას დავივიწყებ და წინასა მას მივწუდები და კრძალულებით ვზდევთ გვირგვინსა მას ზეცისა ჩინებისა ღმრთისასა ქრისტე იესუის მიერ. რაუდენი უკვე სრულნი ვართ, ამას ვზრახვიდეთ და სხვასა თუ რასმე ზრახვიდეთ და იგიცა ღმერთმან გამოვეგიცხადოს თქვენ. გარნა რომელსა ესე მივწვეთით, მასვე ვზრახვიდეთ და მასვე წესსა ზედა ვეგნეთ. მობაძავ ჩემ და იქმენით ძმანო და ხედვიდეთ რომელნი იგი ესრეთ ვლენან, ვითარცა ესე ვართ ჩვენ სახე თქვენდა. რამე თუ მრავალნი ვინმე ვლენან, რომელთათვის მრავალგზის გეტყოდეთ თქვენ, ხოლო აწ ტირილით გითხრობ თქვენ მტერთა მათთვის ქრისტეს ჯვარისათა, რომელთა აღსასრული წარწყმენდაი არს, რომელთა ღმერთი მუცელი არს და დიდებაი, სირცხვილსა შინა მათსა, რომელნი ქვეყანისასა ზრახვენ, ხოლო ჩვენი მოქალაქობაი ცათა შინა არს, ვინაიცა მაცხოვარსა მოველით უფალსა იესო ქრისტესა, რომელმან გარდაცვალნეს ხორცნი ესე სიმდაბლისა ჩვენისანი, რაითა იყვნენ იგინი თანა ხატ ხორცთა მათ დიდებისა მისისათა, შეწევნისაებრ ძლიერებისა მისისა და მორჩილებად მისა ყოველი.